დღეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ლექცია, რომელიც შეეხება ილია ჭავჭავაძეს და ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობას. ასევე მოგახსენებთ, რომ დარჩა ერთი ლექცია, რომელიც გამართება 31 მარტს, სულად გამსახურდია და ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობის სახელწოდებით. საუპირველეო თარიღი იქნება იმიდან, როგორც მოგახსენებათ, 31 მარტს არის სწორედ რეფერენდუმის ჩატარების თარიღიც და ჩვენი პირველი პრეზიდენტის დაბადების დღეც. რაც შეეხება დღევანდელ მოხსენებელს, დღეს ჩვენი მოხსენებელი იქნება ძალიან საინტერესო პიროვნება, ბატონი შალვა საბაური, რომელიც გახლავთ სომხეთის რესპუბლიკაში საქართველოს საელჩოს პირველი მდივანი, ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალური პოლიტიკური მეცნიერებების დოქტორანტი. უპირველესად მადლობას გადავხდი ბატონ შალვა საბაურს, რომ მან გამონახათ რო და დაგვითმო ეს ძვირფასი ერთი საათი. ძალიან საინტერესო ლექცია გველოდება წინ და შეგვიძლია დავიწყოთ, თუ სად არის და შესაძლებლობა აქვს ბატონ შალვას. გესალმებით, ისმის ჩემი ხმა? კი, ისმის შესანიშნავად. გამარჯობა, ძალიან სასიამოვნოა ბიორიჩი თქვენთანაც ყოფნა. და ისეთ საინტერესო თემაზე ვაპარაკდი, ისეთ საინტერესო პიროვნებაზე, როგორცაც ილია ჭავჭავაძე წარმოადგენს საქართველოს როგორც სახელმწიფოებრიობისთვის, ისე ეროვნული თვითშეგნებისათვის. სულ ეს ლექცია იყოს არაშაბლონური, ვინაიდან დღევანდელ დღესაც და მანამდე პრეისტორიის ფარგლებში ილია ჭავჭავაძეზე ყოველთვის არის ხოლმე საუბარი. შეძლოა ეს იყოს ზერელე დამოკიდებულების თვალსაზრისით განხილული მისი პიროვნება, იმიტომ რომ როგორც წესი ადამიანები, რომლებიც მას ახსენებენ ხოლმე, ზოგჯერ იყენებენ კიდევაც მის სახელს და საქმიანობას, საკუთარი თავის მასთან მიტმასნებით, ასე რომ ვთქვათ, რათა ხაზი გაუსვან მათ ჯანსაღ აზროვნების სტილს. სამწუხაროდ ეს არ ხდება ხოლმე იშვიათად, მაგრამ იშვიათი არის მისი სიღრმისეული გამოკვლევა, მისი ნააზრევის სიღრმისეული გაანალიზება და საქმიანობაში მისი გადმოტანა. მინდა რომ ეს ლექცია იყოს მწვავე, ჩვენც გარკვეულწილად გაგვაბრაზოს, იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძის ფიგურა ბევრ იმ ადამიანს აბრაზებდა, რომელიც მის თანამედროვე ყოფაში ცხოვრობდა და ეს არ დასრულებულა ეს გაბრაზება მისი სიკვდილით. ეს გაგრძელდა კიდევ ძალიან დიდ ხანს. მას ებრძოდნენ არამხოლოდ სიცოცხლეში, არამედ სიკვდილის შემდეგაც. მინდა რომ დავიწყო ერთი საინტერესო ნაცნობ მეგობრობით, რომელიც ილია ჭავჭავაძეს აკავშირებდა მეორე ასევე ძალიან შედეგიან პიროვნებასთან, თუმცა ეს შედეგები რამდენად კეთილ საქმეებს ხმარდებოდა, ეს ხადია ეჭქვეშ დგას და ძალიან დიდი ეჭვების ქვეშ. ეს არის ამხანაგი სტალინი, თუმცა მათ მეგობრობას ადგილი აქვს სტალინის ამხანაგი სტატუსის მოპოვებამდე. და მინდა რომ შევადაროთ ეს ორი ფიგურა დასაწყისში. ილია ჭავჭავაძე არის კაცი, რომელსაც ჯანსაღი ამბიცია აქვს აკეთოს სოფლიო პოლიტიკა და ისწორედ ამ მასშტაბის არის, თუმცა ის ირჩევს გზას დედამიწის ძალიან მცირე ნაწილში მოახდინოს საკუთარი შესაძლებლობების რეალიზაცია. ხოლო ჯუღაშვილი არის ადამიანი, რომელიც ირჩევს განსხვავებულ გზას. ის მიდის ბევრად ფართო მასშტაბის ასპარეზზე და იქ ახდენს თვით რეალიზაციას. როგორ და რანაირად და რა შედეგებით თავდება ეს არამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ კაცობრიობისთვის, ეს ყველამ კარგად ვიცით. მე მინდა შევეხო ილიას ამ მიმართულებით ერთ-ერთი საერთაშორისო დონეზე მისი ჩართულობის კენ გაწევის მცდელობა მის ადრეულ ასაკში. როგორც მოგეხსენებათ, ილია ჭავჭავაძესთვის ძალიან საინტერესო იყო იტალია და იტალიის ეროვნულ განმათავისუფლებელი ბრძოლა, რომელიც წარმატებით დასრულდა და მისი სიმპათიები ჯუზეპე გარიბალდის მიმართ. ერთ-ერთი თვალსაზრისით საინტერესოა ჯუზეპე გარიბალდის მიმართვა ხალხის მიმართ, რადგან ის ამბობს, რომ მე მხოლოდ სიცივეს
შიმშილს, ხედაღან სიარულს, ბრძოლას და სიკვდილს თავაზობთ. და ვინც გამოუყვება მე სწორედ ამას მიიღებს. სწორედ ასეთი პათოსის არის ილია ჭავჭავაძის შემდგომი ხედვები, ის ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ფარგლებში არაფერს სხვას არ სთავაზობს მის გზაზე შემდგარ თანამოძმეებს და მომხრეებს, თუკი ესეთი ხალხი არსებობდა მის გარემოცვაში დასაწყისიდან ბოლომდე. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ბევრი ადამიანი ილია ჭავჭავაძეს ბევრი თანამოაზრე დაუპირისპირდა მისი გარკვეული ხედვების გამო და ამას ცოტა მოგვიანებით შევეხებით. ილია ჭავჭავაძე ჯუზეპე გარიბალდიზე აღხსოვანებული წერს და იტალიელ გმირებზე, რომ მიმოდენა მაგალითი ახვანებისა და ცლოვნებისა, თავდადებისა, რაც მათ გამოიჩინეს, ბევრ სხვა ის არ გამოუჩენია. ამ პასაჟის ბოლოს ის წერს, რომ ამ შეერთების, რაც იტალიელებმა მოახერხეს, განმახორციელებელი იყო ორი კაცი. ერთი იყო კავერუ და მეორე გარიბალდი. პირველი იყო ჭკუა და მეორე ხმალი იტალიისა. სწორედ ამასთან დაკავშირებით ილია წერს ლექს მესმის სანატრელი ხალხბოლკილის ხმა მტრევისა და შემდეგ ბოლოს დაუთავს ლოცვის სახით: ღმერთო, ღმერთო, ეს ხმა თბილი გამაგონე ჩემს მამულში. საინტერესოა, რომ მან უარი განაცხადა მისი არჩევანი გაკეთდა არა ჯუზეპე გარიბალდისთან წასასვლელად და მასთან ერთად ბრძოლაში ჩასართავად, არამედ საქართველოში იმ დიდი საქმეების კეთებაზე, რასაც მან მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნა. საინტერესოა, რომ ილიას და მაწვილ სტალინს ძალიან ისეთი ურთიერთობა ჰქონდათ. საინტერესო, ილია მას ასე თუ ისე კარგად იცნობდა, ხელი შეუწყო მას, რომ გამოქვეყნებულიყო მისი პოეზიასთან შეხების პირველი წერტილები ივერიაში, გამოქვეყნდა დაახლოებით 5 ლექსი. პირველი ეს იყო „ვარც გაეპუშა კოკორი“. საინტერესოა, რომ მოგვიანებით ამ მოვლენას მიუძღვნიან ესეთ ძალიან საინტერესო ოდნავ სახუმარო, მაგრამ მაინც ძალიან მძიმე ტექსტს. „ვარც გაეპუშა კოკორი“ გადახვეოდა იასა, ჯერ ამას დაწეს ქართველი, მერე დაგახლის ტყვიასა. ილიას ყოფილი მზარეული მაქსიმე მეტრეველი იგონებს, რომ ერთ დღეს, როდესაც ის ილია საუბრობდა საგურამოელ გლეხებთან, მას მიადგა იოსებ ჯუღაშვილი. ძალიან ახლობლურად მიესალმა და გლეხებისგან მოშორებით დაიწყეს საუბარი. ილიას შეფასება ამ საუბრის შემდეგ დაბრუნებული ამ საგურამოელ გლეხებთან ასეთია: „ხომ შეხედეთ ამ ყმაწვილს? სახით არაფერია, მაგრამ ისეთი მოაზროვნეა, თუ დასცალდა მსოფლიოში სახელს გაითქვამსო. სამწუხაროდ, საბოლოოდ ჩვენ დღევანდელ დღეს უკვე ვიცით, რომ ილიას ეს სიტყვები აუხდა, მართლაც მსოფლიოში სახელი გაითქვა, მაგრამ როგორ, ეს უკვე მეორე ნაწილია. აქვე მას დავუმატებია, რომ ეს ისეთი მამაძაღლი ჩანს, რომ უთუოდ დიდი კაცი დადგება და ღმერთმა ქნასო. კიდევ ერთი საინტერესო მოგონება მათი ურთიერთობის შესახებ იყო იოსებ ჯუღაშვილის ღამის გვიანდელი სტუმრობა ილია ჭავჭავაძესთან საგურამოში, როდესაც ძალიან დიდ ხანს გარიჟრაჟამდე გაგრძელდა მათი საუბარი. და შემდეგ უკვე ჯუღაშვილმა დატოვა ილიას კარმიდანო და შემდეგ სავარაუდოდ ილიას ნააზრებს და ილიას არჩევასაც გადაუხვია, მან სავარაუდოდ არ დაუჯერა ილია ჭავჭავაძეს და კაცობრიობას ეს ძალიან დიდ უბედურებად დაუჯდა. საინტერესო არის, რამდენად დაგვიძა ჩვენ ის, რომ არ დაუჯერეთ ილია ჭავჭავაძეს ბევრ რაღაცა საკითხებთან მიმართებაში. ერთი ჩემი პირადი მოსაზრებით, შესაძლოა ილია, რომელსაც არ ყავდა ადამიანი, რომელსაც შეეძლო თავისი ფიქრი ენდო და გზობა გაეზიარებინა, ეძებდა ახალგაზრდა ან მის ასაკის პიროვნებებში იმ ადამიანს, რომელიც იქნებოდა ხმალი საქართველოს, ისევე როგორც იყო
ჯუზეპე გარიბალდი იტალიისთვის, ხმალი იტალიისა. თვითონ კი ცხადია და ნათელი, რომ იქნებოდა ინტელექტუალური რესურსი ჭკუა საქართველოსი, რომელიც შექმნიდა იმ დიდფონს, რომელიც მიმართავდა ამ პრაქტიკულ საქმიანობას სწორ ელსებზე. საინტერესოა კიდევ ერთი მომენტი, რომ ილიას, ვინ შეიძლება ყოფილიყო ილიას თანამებრძოლი ამ დიდ გზაზე. ჩემი ვარაუდით ილია ეძებს კაკო ყაჩაღის პერსონაჟს. კაკო ყაჩაღის პერსონაჟი ეს არის ადამიანი, რომელიც ღირსების აჯანყების კლასიკური მაგალითი არის. ანუ ტარიელ ჭანტურია თავის ერთ-ერთ საინტერესო ლექსში, რომელიც ზუსტად ეხმიანება თავის შინაარსზე ილიას საქმიანობასაც, წერს ესეთ რაღაცას. ამ ლექსია გოდოს მოლოდინში და მისი ბოლო ორი ტაიპი ღერს ასე: მინატრება სიმამაცის და ღირსების აჯანყება. სწორედ ეს არის კაკო ყაჩაღის, მიუხედავად იმისა, რომ ის თავის შინაარსით კრიმინალურ საქმიანობას ეწევა, ფენომენი, რომელსაც ხალხი საჭიროა, ვინაიდან ის რეალურად კანონის ხრიდან გამოცხადებულია როგორც კრიმინალი, თუმცა ის არის ნამდვილი ღირსების რაინდი. სწორედ ესეთი ღირსების რაინდების საჭიროება დგას იმ პერიოდში, როდესაც ილია ჭავჭავაძე საქართველოში ბრუნდება და იწყებს თავის საქმიანობას. თუმცაღა შეიძლება დასაწყისში ეს იყოს გარკვეული მისი თაობის ადამიანებისთვის მისაღები, თუმცა რაღაც კონკრეტულ წერტილებში მათი აზროვნების სპეციფიკა და ტრაექტორია იყოფა და ბევრი ადამიანი ვერ უძლებს იმ დინჩ ხისტ სამართლიან პოზიციებს, რომელსაც ავითარებს ილია ჭავჭავაძე. საინტერესოა კიდევ ერთი მომენტი, რამდენად ვიცნობ დღეს ჩვენ ილია ჭავჭავაძეს და პარალელი რო გავავლოთ, დღეს ყველა თანხდებით, რომ შეცდომა იყო იესო ქრისტეს ჯვარზე დაკვრა, ილია ჭავჭავაძის მოკვლა მისი თანამემამულეების ხელით, თუმცაღა რა იქნებოდა დღეს, რომ ყავდეს ილია ჭავჭავაძის ნაირი ფიგურა იმ მასშტაბის და იმ აზროვნების რა აზროვნების სპეციფიკითაც იგი არის გამორჩეული თავის ეპოქაში. ცოტა ხნის წინ, დაახლოებით 10 წლის წინ, ჩემმა ერთ-ერთმა თანაკურსელმა განაცხადა ესეთი სიტყვები, რომელიც ძალიან ღრმა ჩამიფიცა თავში და დღესაც კი მახსოვს და სავარაუდოდ ეს განსაზღვრავს ჩვენი როგორც წერის დამოკიდებულებას ილიას მიმართ. ის ამბობდა ეგეთ რაღაცას: ილია ჭავჭავაძის დრო წავიდა და ჩვენ ახლა ახალ იდეებზე და ახალ მოსაზრებებზე უნდა დავეხმოთ. საუბარი არის კაცზე, რომელიც თავის ლექსში კაცის დედას წეს ესეთ რამეს: ჩვენ უნდა ჩვენი შუათყობადი, ჩვენ უნდა ვდიოთ ახლა სხვა ვარსკვლავს. ეს არის რაღაც მუდმივა, რომელიც ყველა ეპოქაში არსებობს და მასზე საუბარი, რომ ახლა ამაზონებას უნდა გადაუხვიოთ, ახალი შემოქმედების ასპარეზი ვიპოვოთ, სწორედ რომ თავშინ არში ეწინააღმდეგება ილია ჭავჭავაძის გაგებას. ანუ ის, რომ დღეს ქართველი ერი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის ილია ჭავჭავაძე უსაყვარლესია და მისი თიზომება სიმართლე, კარგად აისმის ილია ჭავჭავაძეს სიღრმეში. რა გულისხმობთ? ცოტა ხნის წინ იმ უნივერსიტეტში, რომელიც უნივერსიტეტის მიმდებარედ, რომელიც ჩვენთვის ძალიან საყვარელია და ქართული სახელმწიფოებრიობის ერთ-ერთი უნივერსალური სიმბოლო, მასთან დაკავშირებით აკეთებენ გამოკითხვას და კითხულობენ, არის თუ არა ილია ლიბერალი. სამწუხაროა, რომ ასეთი ერთ-ერთი ძალიან კლასიკური პასუხი, რაც ზუსტად ხსნის ილიას მიმართ ჩვენს დამოკიდებულებას, შეიძლება შემდეგნაირად, რომ ჩვენ ვერ ანუ ეს ხალხი ფიქრობს, რომ ჩვენ ვერ ვიტყვით ილიაზე აუგს. ანუ ლიბერალის წოდება ილიაზე არის აუგის თქმა და აი სტერეოტიპული აზროვნება, რომლის ფერფლის არის დღეს ჩვენი საზოგადოება. ჩვენ წარმოვიდგინოთ დღეს კაცი, რომელიც აქტიურ საზოგადო მოღვაწეობას ეწევა
და ამბობს რომ მაგათად ამბაინდა უნდა ამოიღოთ ჭ და ხ დავამატოთ ფ ქს ნაცვლად. მეორე თვალსაზრისით ის ავითარებს იდეას რომ თუ ხალხმა ბანკში საკუთარი ბინა მიწა მამული ჩადო და ის არ ვერ იხდის ამ თანხებს, ბანკმა მას უნდა ჩამოართვას სახლი. მოგვეწონება და თუ არა ესეთი კაცი დღევანდელ დღეს. ეჭვი მაქვს რომ ასეთი ადამიანის მიმართ ისეთი კოლოსალური სიმპათიები არ იქნებოდა, როგორი სიმპათიებიც არის ილიას როგორც უბრალოდ სახელდაგვარის მიმართ, რომელსაც კარგად არის ნო ქართველი ერი. ამის თამამად თქვა შეგვიძლია, ვინაიდან არის რაღაცა იდეები, რომელთაც ვერ წარმოუდგენიათ, რომ ეს ილიას შესაძლოა ეთქვა. ეს საკითხი არის ბანკთან მიმართებაში რომ ავიღოთ. ეს არის ერთ-ერთი საკითხი, რომელმაც ილია დააპირისპირა თავის თანამოძმეებთან და თანამოაზრეებთან, მათ შორის ნიკო ნიკოლაძესთანაც, და ძალიან ხისტი და მჭახე პასუხი გასცა ნიკო ნიკოლაძეს მის დღევანდელი გადასახედ ეკონომიკურად არა სწორ პოლიტიკურ ხედვებთან დაკავშირებით. ნიკო ნიკოლაძე თავის ერთ-ერთ კრიტიკულ მოსაზრებაში აღნიშნავდა, რომ თურმე საჭიროა, როდესაც ადამიანი თავის მამულს დებს ბანკში და იმის სანაცვლოდ იღებს ფინანსურ სახსრებს, საჭიროა, რომ გარკვეული დაზღვევის მექანიზმები ყოფილიყო, ისე რომ აი ეს ძალიან თეორიულად და არანაირი პრაქტიკული გაგებით, რომ ბანკს ეს მამული არ ჩამოერთო. ილია ჭავჭავაძე აკრიტიკებს და საუბრობს მის არასწორ ეკონომიკურ ხედვებზე და ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ესეთი ტიპის დამოკიდებულებები, რომლებიც სასაცილოა წმინდა ეკონომიკური გაგებით, არ უკვევს კერძო პირის თავისუფლებას და სწორს ვაჭრობის თავისუფალ კონკურენციას. მათ შორის ერთ-ერთი საკითხი კიდე რაღაც ნიკო ნიკოლაძე ილიას ეწინააღმდეგებოდა და ამ ბანკის საქმიანობას, იყო ესეთი რაღაც, რომ ის მიიჩნევდა, რომ მეზობლებს უნდა მის ამ მამულის, რომელიც იყო ბანკში ჩადებული, მეზობლებს უნდა შეხვდეს შესაძლებლობა, რომ თუ კი მამულის მფლობელი ვერ გადაიხდიდა თანხებს, შეესყიდათ არა ვიღაც გარემთიელს, ასეთ წოდებს უცხო ადამიანს, არამედ მის მეზობლებს. ილია აკრიტიკებს და ამბობს, რომ ეს ბევრ ფუნდამენტურ წინააღმდეგობას ქმნის წმინდა ეკონომიკური გაგებით და ეს არის კიცე პირობაზე დაფუძნებული თანხმობა, რომელიც არსებობს კერძო პირსა და ბანკს შორის და ვერანაირად ვერ დავალდებულებთ შემდგომ უკვე პრაქტიკაში მეზობლებს, რომ ეს ტერიტორია შეისყიდონ, თუ კი ამის სურვილი არ გააჩნიათ. მითუმეტეს ის ძალიან ცუდი ტრადიცია იქნებოდა, რომ ჩვენ საფუძვლად და ფაკუთხედად გაგვეხადა ჩვენი მამაპაპის ძველი პრინციპი, ავიღე და აღარ მოგეც. ეს ავიღე და აღარ მოგეცი არის კლასიკური აზროვნების სტილი, რომელსაც იმ დროს ეწევა საქართველოს ესე თეორიულად საქართველოს ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ქართველი ერი, რომელსაც არანაირი ნიშანწყალი აღარ გააჩნია ერის. და ის მომენტი, რომ სწორედ ამ მიძინებს სიკვდილის პირას ყოფს, ასე ვითხოვდი, ილიას და ზოგადად მასზე მსჯელობისას ხედვა ეფუძნება იმას, რომ ქართველი ერი თვლემდა. საქმე იმაშია, რომ ქართველი ერი არათუ თვლემდა, არამედ იყო სიკვდილის პირას პრინციპში თითქმის მკვდარი და საჭირო იყო მისი აღდგენა. სწორედ ამას ეკუთვნება ილიას ლექსი ბედნიერი ერი, რომელიც ასახავს ქართველი ერის იმ ყოფას, აზროვნების სტილს, რომლითაც არის მოცული რუსეთის ბატონობის ქვეშ. ყველაზე საინტერესო ის მომენტია, რომ ქართველი ერი საქართველო არაერთხელ ყოფილა ბატონობის ქვეშ, თუმცაღა მის ანუ ეს ერი საქართველო როგორც ტერიტორიული ერთეული შესაძლოა ყოფილიყო დაპყრობილი
არაერთი მტრულად განწყობილი სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა ისეთი რამ, რაც რუსეთის ბატონობის ქვეშ მოხდა საქართველოს, მანამდე არც ერთხელ არ ყოფილა. ანუ ქართველი ერი ინარჩუნებდა თავის კულტურულ, სოციალურ თვითყოფადობას რაღაც დონეზე მაინც და ყოველთვის იყო მინავლებული ის ემოციური შეგრძნებები და სურვილი, როდესღაც მაინც, როდესაც ამის მომენტი ჩავარდებოდა, საქართველოს მოეპოვებინა სახელმწიფოებრიობა და პოლიტიკურ კონტექსტში გამოხატული ყოფილიყო საქართველოს ქართველი ერის ნება. თუმცა რუსეთის შემადგენლობაში ეს ასე არ ხდება. რუსეთი სულიერად ცდილობს ქართველი ერის გადაგვარებას და ერის მახასიათებლების ეტაპობრივ მიზანმიმართულ მოსპობას ილიამდე და ილიას პერიოდში მოსული არის ზუსტად იმ მდგომარეობაში ერი, როდესაც მას ყველა ერისთვის საჭირო მდგენელზე აქვს შეტევა მიტანილი, მათ შორის ეკლესიაზე, მათ შორის კულტურულ თვითყოფადობაზე, მათ შორის ენაზე, მათ შორის თვითმართველობის გარკვეულ მცირე ინსტრუმენტებზეც კი, რომელიც ქართველებს მისცემდა საშუალებას თვითონ გადაეწყვიტათ სულ ძალიან მცირე სოფლის დონეზე, სოფლის მასშტაბშიც კი საკუთარი ბედი. ასეთი რამ ამის წინაშე ჩვენ მანამდე არასდროს არ ყოფილვართ და სავარაუდოდ ჩვენ ძალიან გაგვიმართლა, როდესაც ილია ჭავჭავაძის არჩევანი გაკეთდა არა ჯუზეპე გარიბალდისთან წასვლაზე და იქ დიდ ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში ჩართვაზე, არამედ საქართველოში დაბრუნებაზე და ერთგვარ უმადური საქმის კეთებაზე, რასაც ერთვა ერის თავიდან დაბადება, ძალიან კარგად ალესილი მახვილით, აზროვნების მახვილით, რომელთაც შეიარაღებული ილია ბრუნდება საქართველოში. საინტერესოა, რომ ქართველი ერი დღევანდელ დღესაც კი შეძლოა საუბროს, რომ ილია არის ევროპული ყაიდის კაცი, ევროპული აზროვნების და მასშტაბის კაცი, თუმცა ნაკლებად იცნობს მას როგორც სიღრმისეულად ევროპული იდეების მქადაგებელ კაცს. მისი ევროპულ აზროვნების ევროპული ყაიდა კარგად ჩანს ისა და ისე ლექსში „ქართლის დედა“, სადაც ის კლასიკურად საფრანგული საფრანგეთის რევოლუციის დევიზს გვთავაზობს ჩვენ, როგორ უნდა აზარდოს ქართულმა დედამ თავისი შვილი. ეს არის ლიბერტე, ეგალიტე, პატერნიტე, ეს არის თავისუფლება, თანასწორობა, ძმობა, საფრანგეთის რევოლუციის დევიზი და ილია თავის ლექსში წერს, რომ დედამ ისე უნდა აზარდოს თავის შვილი, რომ შთააგონებდეს კაცთა სიყვარულს, ძმობას, ერთობას, თავისუფლებას. ძალიან მცირე სახეცვლილი პერიფრაზი არის და შინაარსობრივად ზუსტად მიყვება ამ ევროპულ იდეას. ამასთან საინტერესოა, რომ ილიასთვის საერთო იდეური თვითგანსაზღვრა ერისა, მის წერილში ზოგიერთი რამ არის დაფუძნებული საინტერესო სამი მუშკეტერის ყველაზე ალბათ ფრენტის ყველაზე და ყველასთვის ძალიან კარგად ცნობილი დიაზე, ერთი ყველასათვის, ყველა ერთისათვის და სწორედ ამას ავითარებს სილია თავის წერილში, ამ იდეას, რომ ეს ამბობს, რომ იმერელი, გურული, მეგრელი, ქართველი, კახელი ყველა თავის კუთხისა და ყველა ერთად ქართველები კი არ არიან. ეს არის ის მომენტი, როდესაც ხალხს საერთო ძარღვი გაუწყდა, სადაც ყველა თითოში არ არის და თითოსაც ყველაში თითო არ არის და თითოში ყველა. ანუ ერთი ყველასთვის არ არის და ყველა ერთისთვის. და ეს არის სწორედ ის გათითო კაცების ფენომენი, რომელიც პრაქტიკაში რეალურად ასე არსებობს იმ პერიოდში და გარდა ამისა არსებობს კიდევ ვერტიკალური და ჰორიზონტალური გათითო კაცება, რაშიც გულისხმობ იმას, რომ ხიჩატეხილობა არ არის მხოლოდ მაღალ კლასსა და დაბალ კლასს შორის, თავადაზნაურობასა და გლეხობას შორის, გათითო კაცება არის კუთხობრივადაც. ანუ
ქართველებს და მის შემადგენლობას სხვადასხვა კუთხეებში არ აქვს ის კონკრეტული ბმა, საერთო იდეა, რომელიც უნდა ჰქონდეს, თუ კი ეს ხალხთა ერთობა არ არის მხოლოდ ხალხთა ერთობა ქაღალდზიან აზროვნებაში დაბადებული და რეალური ერი არ არის შექმნილი, ჩამოყალიბებული და განგზობით კონტექსტში არსებული. სწორედ ესეთი ჯვრის ფორმა აქვს, კლასიკური სიმბოლიზმის თვალსაზრისით რო ავიღოთ, ჯვრის ფორმა აქვს იმ ხიდებს, რომელიც უნდა გაებას და რომელიც დაბმათას ილია ცდილობს ქართველებში. ეს არის ვერტიკალური ხაზი, ხიდი თავადაზნაურობასა და გლეხობას შორის და ჰორიზონტალური ხაზი თანასწორობა და ურთიერთ თანაგზნობა სხვადასხვა კუთხის და სხვადასხვა აზროვნების ხალხებს შორის. საინტერესოა, რომ ილია არ არის კლასიკურად რევოლუციისკენ მიდრეკილი პერსონა, ის ძალიან დინჯია, როგორც მას ახასიათებენ მის თანამედროვენი, ეს იყო ძალიან დინჯი კაცი, რომელიც ყოველ სიტყვას წონიდა, ის აღელდებოდა დებატების დროს, მისი დებატებში მონაწილეობა იყო ძალიან გამჭრიახი, ძალიან აგრესიული, თუმცა ეს აგრესია არ ვლინდებოდა ემოციებში, ეს იყო წმინდა აზროვნებითი კატეგორიის აგრესია, რომელიც ძალიან ცუდ დღეს აყრიდა მის წინაშე მოდებატე, მის საწინააღმდეგო მოსაზრებაზე მყოფ ადამიანებს. ილია ჭავჭავაძე ასე უყურებს ქართველთა შორის სოლიდარობის და თანაგზნობის გაღვივებას, რომელიც დინჯად უნდა მოხდეს. ამან ეს რო იყოს დროში განგზობითი და მყარი თანაგზნობა უნდა განვითარდეს ზუსტად იმ რეალურ ემოციურ მომენტებზე დაყრდნობით, რასაც ცხოვრება მოგცემს. ეს არ უნდა იყოს რაიმე თავსმოხვეული ერთობა და ერი შექმნა ისეთი სტილით, როგორც სახელმწიფო ერის ფენომენი, როდესაც სახელმწიფო ინსტრუმენტები ცდილობენ ხალხის გაერთიანებას და ამ ეროვნული სულისკვეთების თავსმოხვევას. ასე ხშირად ხდება ხოლმე პოლიტიკურ ველში, თუმცა ილია ფიქრობს, რომ თავისი მოსაზრებებით ასე ჩანს და ასე გამოსჭირს ილიას მოსაზრებებიდან, რომ ის ცდილობს ერის შექმნას ძალიან ნულოვანი დონიდან, რეალურ თანაგზნობაზე დაყრდნობით, რომელიც იქნება გრძელვადიანი პროცესი. ეს არ იქნება ერთ დღეში, ორ დღეში, ერთ წელიწადში და 10 წელიწადში, მაგრამ ეს იქნება მყარი, რომელსაც შემდგომ ვერანაირი სხვა სახის გარე პოლიტიკური წნეხი ესე მარტივად ვეღარ გამოთიშავს და გაათითოკასებს. ეს მომენტი, მისი სიდინჯე, კარგად ჩანს ბანკთან მიმართებაშიცაც, როდესაც ის ბანკზე საუბრობს და რა კუთხით უნდა გაიცეს ფინანსები ბანკში ჩადებულ მამულებზე, ის საუბრობს, რომ მამულმა მოგება შესაძლოა ნახოს ამ სამეურნეო, სასოფლო სამეურნეო საქმიანობით ძალიან ნელ-ნელა და გრძელვადიანად. შეუძლებელია ასეთ მაგაზს გთავაზობს, რომ შეუძლებელია ხე რაიმე სახის წნეხით და ჩარევით უფრო მალე გაიზარდოთ, ვიდრე ეს ბუნებრივი პროცესია და ბუნებრივი პროცესი მოიტანს. შესაბამისად ილიასათვის ერიც სწორედ ესეთი ფენომენია, რომელიც ძალიან ნელა, წყობრად, ბუნებრივად უნდა ჩამოყალიბდეს როგორც ერი. ძალიან ცუდი პროცესი მიმდინარეობს იმ პერიოდში საქართველოს სამწუხაროდ თეორიულ ტერიტორიაზე. ეს ცუდი პროცესი არის ის, რომ ხალხის აზროვნება არის მიმართული ძალიან ყოფით პრობლემებზე და ეს ყოფითი პრობლემები ფიქრი არაძლევს მათ საშუალებას, რომ უფრო დიდ მასშტაბზე იფიქრონ და ამავე დროს ეს ცხადია, რომ ბმას ამ სოციალურ ჯგუფებს შორის აუარესებს, თითქმის წარმოუდგენელს ხდის. ამიტომ ილიასათვის უმნიშვნელოვანესია, რომ ხალხმა დაიწყოს ისეთ საკითხებზე ყურადღების მიქცევა, რომელიც მაღალგანვითარებული ერისთვის არის მისაღები.
ერთი მხრივ ამისათვის ცხადია საჭირო არის ინსტრუმენტები და ეს ერთი უნიშნავანესი ინსტრუმენტი ეს არის სარედაქციო პოლიტიკა, ჟურნალისტიკა, ჟურნალ-გაზეთების გამოშვება, რომელიც იქნება ხალხისთვის მისაღებ გასაგებ ენაზე დაბეჭდილი. და ეს მომენტი, როდესაც ილია დიდი მასის კონსოლიდაციას ცდილობს, ამისათვის საჭიროებას ხედავს, რომ არ იყოს საუბარი და სალიტერატურო ენაში არ იყოს მხოლოდ მაღალი კლასის და მაღალი კატეგორიის ენა, რომელიც მხოლოდ ერთეულთა ხრიდან არის გასაგები. სწორედ ამას ეძღვნება მისი შემოჭრა, თავისუფლად შეგვიძლია დავარქვათ შემოჭრა ამ სალიტერატურო სივრცეში ნაწარმოებით კოზლოვის შეშლილის თარგმანზე, მისი ხედვით. ძალიან ესეთი ყურადსაღებია, რომ ჩვენ სკოლაში გავდივართ ამ ნაწარმოებს, თუმცა ეს ნაწარმოები იმდენად ღრმაა, რომ შესაძლოა დაგჭირდეს შემდგომ არაერთხელ გადაკითხვა, რომ ზუსტად დავიჭიროთ ილიას ის კონკრეტული ხედვები, ის სიმძაფრე და სიმწავე ენისა, რომელსაც ილია აქ იყენებს. ერთი საინტერესო ფრაზა, რომელიც ალბათ არაერთ ჩვენთანაც სასაცილო და შეიძლება გვეყოს, არის ესეთი რაღაც, რომ როდესაც ერთ-ერთ ნაწილში საუბრობს, რომ ჩვენ ესე ნაწყვეტ-ნაწყვეტად რომ ვიღებთ ლექსებს თავად ერისთავისას, ნუ გეგონოთ, რომ დაადავშვებოდეთ, რათა დავუკარგოთ აზრი. არა, ასე არ არის. ამოწერა გვეზარება. თქვენ შიგ ჩართვით, წაიკითხეთ და მაშინ უფრო უაზროდ მოგეჩვენებათ ეგ ლექსები. ილია ძალიან წვავია ამ მიმართებით. ის ერთი მხრივ უწუნებს ქართველების იმხანად ძალიან გაბატონებულ მონურ ლოგიკას, რომ თუ იქნება რაიმე რუსულად, ის თავის თავში წინასწარი კარგია და მისი თარგმნა შეიძლება და ეს შესაძლოა გახდეს ქართველებისთვის საინტერესო. და ილიას ალბათ, რომ იცით რა, ჩვენ უნდა ავარჩიოთ, რა უნდა თარგმნოთ ქართულ ენაზე და რა უნდა თარგმნოთ. და თარგმნასაც თავის სპეციფიკა აქვს. ეს არ უნდა მოხდეს უხეიროდ და ისე ცუდად, რითმის შეგრძნებით, სიტყვების, ლექსიკის მარაგის თვალსაზრისით ისე ცუდად, როგორ შემთხვევასთანაც გვაქვს დღეს საქმე ამ შეშლილის კოზლოვის შეშლილის თარგმანზე. აქ ილია ილაშქრებს იმ დაბატონებული გარკვეული წესწყობილების მიმართ, რომელსაც იმხანად, როგორც სალიტერატურო ენაც იმხანად არსებობს. შესაბამისად ის ცდილობს, რომ ახალი ენა შექმნას, რომელზეც ყველა ძალიან თავისუფლად და გასაგებად წაიკითხავს. ეს ყველაფერი ერის მომენტების ჩამოსაყალიბებლად ნულიდან და საფუძვლის საფუძველს ჩაეყაროს. ამისათვის საინტერესოა, რომ არ შეიძლება მხოლოდ გაზეთი და ჟურნალის შექმნა, არ არის საკმარისი მხოლოდ დრამატული თეატრის ჩამოყალიბება, საბანკო საქმის წარმოება. ეს ყველაფერი ერთობლივად უნდა მოხდეს კომპლექსში, იმისათვის რომ ყველაფერს აზრი ჰქონდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში რომ არ იყოს თქვა, ამიტომ არის საჭირო, რომ თუ კი ჟურნალ-გაზეთების გამოცემას ვიწყებთ და იქ საუბარს იმ საჭიროთა საკითხებზე, რომელზეც წერან ვახსენეთ, რომ ერი და მაღალ განვითარებული ერი, თუნდაც საშუალოდ განვითარებული ერი უნდა საუბრობდეს, საჭიროა, რომ ამ ხალხმა, ვინც პოტენციური მომხარებელი არის ჟურნალ-გაზეთების, იცოდეს წერა კითხვა. ეს იყო საყოველთაო. სწორედ ამას ემსახურება ამ კომპლექსში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, წერა კითხვის განაცხადებელი საზოგადოების შექმნა, განათლების მიცემა იმ ხალხისთვის, საბაზისო განათლების სამაიც, რათა ამ ხალხმა შეძლოს მიიღოს ის ინტელექტუალური ნაწარმი, რომელსაც ილიას ხელმძღვანელობით აწარმოებს მის გარშემო შემოკრებილი ინტელექტუალური საზოგადოება. ეს მომენტი
ამ მომენტს კიდევ უკავშირდება ის ველი, რომელიც უნდა არსებობდეს ამ ხალხის ერთმანეთთან კომუნიკაციისათვის, ხო? შეუძლებელია მხოლოდ ჟურნალ-გაზეთასა დისტანციურად ჟურნალ-გაზეთებში წერით და ამ ჟურნალ-გაზეთების კითხვით შეიქმნას სწორი აზროვნების და ანალიტიკის კრიტიკის ველები საქართველოში სამოქალაქო განვითარების თვალსაზრისით. ადრე თუ ეს შესაძლებელი იყო საწმუნოების მიხედვით, თქვა ეკლესიებში შეკრებით, დღევანდელ დღეს ამისათვის საჭიროა იყოს ჯანსაღი სივრცე, სადაც ამ ხალხის ერთმანეთთან შეხვედრა მოხდება და სწორედ ამ ჟურნალ-გაზეთებიდან ამოკითხული მოსაზრებების და ნააზრების განხილვა ერთმანეთთან, რაც შეუწყობს ამ ნააზრების უკეთ გაგებას და გაჯდომას ხალხის თავში. ამისათვის არის სწორედ რომ დრამატული თეატრი, დრამატული საზოგადოება, როგორც მას უწოდებენ, ცდილობს რომ მოახერხოს ამ ხალხისათვის ისეთი სივრცის შექმნა, რომელიც მათ ერთმანეთთან ფიზიკურად დააკავშირებს. და საინტერესოა რამდენი რომ ილია ჭავჭავაძე, რომელიც დიდად არ გამოირჩეოდა მუსიკისა და სამუსიკო და დრამატული სივრცეების მონახულებით, ის ძალიან ღმად იცნობს თეატრს და მის ბიზნეს განვითარების პოლიტიკას გარკვეულ ნაწილში აკრიტიკებს. ის ამბობს ეგეთ რამეს, რომ ქართულ თეატრში არის გავრცელებული მოსაზრება, რომ ქართულ თეატრში არ დადის ხალხი, იმიტომ რომ თეატრის დასი ვერ აწვდის მას ღირებულ პროდუქტს. ის ამბობს, რომ ღირებულია პროდუქტი, ის მას ეკუთვნის, რომ დიდი ფასი იქნას გადახდილი, თუმცა შესაძლოა მოსახლეობა ვერ წდებოდეს ფინანსურად თეატრში, თეატრის ზედასებისათვის ბილეთების საჭირო თანხის გადახდას ვერ ახერხებდეს და ამიტომ ის იყენებს მოთხოვნა მიწოდების დაბალანსების კანონს, რომელიც დღეს ჩვენთვის ძალიან ცხადი და აშკარაა, მაგრამ მაშინ ეს არის ესე ტრადიციულად შემოტანილი აზონების სპეციფიკა. ის ამბობს, რომ თეატრმა შესაძლოა თავისი ყველა ბილეთის გაყიდვით ამ მოცემულობაში აიღოს მაქსიმუმ 42 მანეთი, მაგრამ ის ამბობს, რომ მოდი გავყოთ თეატრის დასაწყები ადგილები სხვადასხვა ფასის მქონე ნაწილებად, სხვადასხვა ფასი დავადოთ, ამავდროულად დავაკლოთ თითოეულს გადასახადი და ამ შემთხვევაში მაქსიმუმი, რასაც თეატრი მიიღებს, არის 30 მანეთი, ეს ნაკლებიაო 42 მანეთზე. პოტენციურად შეიძლება ნაკლები სარგებელი მიიღოს თეატრმა, მაგრამ ის პრაქტიკაში საუბრობს, რომ ჯერჯერობითო იმ მაღალი ფასით მხოლოდ 15-ოდე მანეთი იკრიბებაო და ხალხიც ვერ ახერხებს დასწრებას. მისთვის მთავარი ამოსავალი წერტილი არის, რომ გადარჩეს სწორი ეკონომიკური პოლიტიკით თეატრი, მან მიიღოს შემოსავლები ხალხისგან. მეორე ის მომენტიც არის, რომ არ უნდა იყოს უფასო, ილი ამას არ ამბობს, იმიტომ რომ უფასო თეატრი ეს არ იქნება შედეგის მომტანი, იმიტომ თეატრმა თავისთავად თვითონვე უნდა არჩინოს. თუმცა ის, რომ მეტი მაყურებელი არის საჭირო და ფასზე გარკვეული ლავირება უნდა მოხდეს, ილი ამას ემხრობა და ამბობს, ის რომ ეს პრაქტიკაში გაცილებით დიდი შედეგის მომტანი იქნება თავად თეატრისთვისაც და მაყურებელთა რაოდენობასაც გაზრდის. და მაყურებელთა რაოდენობის გაზრდა, ეს არის უმნიშვნელოვანესი მომენტი, იმიტომ რომ თავად თეატრის დანიშნულება და მნიშვნელობა სწორედ აქდევს, რომ ეს არის სოციალური სივრცე, სადაც ხალხმა გარდა იმისა, რომ ის სპექტაკლს უყურებს და იქიდან ესმის გარკვეული მოსაზრებები და ეს არის სივრცე, სადაც შესაძლოა რომ ინტელექტუალურმა ელიტამ მოახერხოს და სწორი მესჯები მიიტანოს ხალხამდე. გარდა ამისა, ეს არის სივრცე, სადაც ხალხმა ერთმანეთი უნდა ნახოს და ერთმანეთში ისაუბროს. ამიტომ ის ნიშნავად მიიჩნევს, რომ თეატრს ძალიან დიდი მაყურებელი ჰყავდეს და თუ საჭიროა შეიცვალოს ბიზნეს პოლიტიკა,
და ამ თვალსაზრისით მოხერხდეს იმ ბიზნესის მიღწევა, რასაც რაც უდევს თავის წიაღში და საფუძველში თეატრის შექმნას, ჩამოყალიბებას და განვითარებას. გარდა ამისა, საინტერესოა, რომ ილია ასე აღიქვავს და აღწერს ეკონომიკურ მდგომარეობას, რომელიც ერისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. თუ კი თქვათ, არ მოხდება ერის ეკონომიკური შეკავშირება ერთმანეთთან და ფულის დატრიალება, ეს ფულის დატრიალება არ არის მხოლოდ დოლარის შექმნის მომენტი, ეს არის კომუნიკაციების გაძლიერება, ეს არის გარკვეულ სხვადასხვა სივრცეების ერთმანეთთან დაკავშირების მომენტი. ის ამბობს, რომ დღეს ჩვენ გვაქვს ისეთი გარემოება, როდესაც შეუძლებელია კაცმა პატიოსანი შრომით და გარჯით, თუ უეცარი რამ ბედი არ მოევლინაო, შეძლოს და ფული იშოვოსო. ანუ ეს შეიძლება დღევანდელ დღესაც აქტუალური საკითხი იყოს, გააჩნია ვინ როგორ უყურებს მოცემულობას, მაგრამ ის ამბობს, რომ არის რაღაცა მომენტი, როდესაც ვიღაცამ თავის რაღაც უკეთურებით დიდი ფული უკვე იშოვა და დღევანდელ დღეს სხვა ადამიანებს არ აქვთ შესაძლებლობა, რომ მათაც იშოვონ ფული თავის პატიოსანი გარჯით. და აქ ილია არ ქადაგებს რაიმე სახის სოციალურ რევოლუციას. ის ქადაგებს, რომ ჩვენ ბიზნეს ლოგიკით უნდა მივუდგეთ სწორი ეკონომიკური პოლიტიკით. ის ამბობს, რომ საჭიროა, რომ გლეხებმა ერთმანეთთან შეკავშირებით მოახერხონ უფრო მეტი დოლარის შექმნა და რეალურ დღევანდელ ენაზე რო თარგმნოთ, ის ამბობს კაპიტალის განცხვილებაზე და ამ კაპიტალის განცხვილებით მასშტაბის ეკონომიის შექმნაზე, რომელიც მათ წარმოებას გააძლიერებს, ფასსაც დაწევს და შესაბამისად ძელადია პერსპექტივაში მოიტანს შედეგს. ასეთი მდგენელების გარეშე შეუძლებელია, რომ რაიმე სახის ერი ჩამოყალიბდეს. ან ჩვენ როდესაც ვთქვათ, შეიძლება გვაქვს ნაციონალიზმის, ეროვნულობის შემწავლელ მკვლევარებთან, ისინი ძალიან არ არის ესე თუნდაც ევროპაში იქნება ეს თქვა აღმოსავლეთში ნებისმიერ სივრცეში ეს არ არის ესე ჩამოყალიბებული, რომ ერი ეს უნდა ქონდეს ეს და ეს მდგენელები. რეალურად თქვა, თუ კი ვიტყვით იმას, რომ ეს აუცილებლად ჭირდება ტერიტორია, რომელზეც თავისი პოლიტიკური მოწყობა ექნება, ეს ასე არ არის, იმიტომ რომ ასეობენ ერები, რომელთა თავიანთი პოლიტიკური სივრცე არ გააჩნიათ, თუმცა ისინი ერებად იწოდებიან და არიან. ასეთები შეიძლება იყვნენ ქურთები, რომელიც ძალიან დიდი ოდენობით არიან, მაგრამ თავისი თქვათ სახელწოდება გარკულ ტერიტორიაზე მათი პოლიტიკური წესწყობილება არ არის შექმნილი, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ ისინი ერები არ არიან. ამ კუთხით ილია სწორედ ამ ფენომენს უსავს, სავარაუდოდ ხას, როდესაც ის ცდილობს, რომ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა ქართველი ერისა დაიწყოს ზუსტად ამ ფუნდამენტების შექმნით, რომლითაც უკვე ნაკლები რაღაც დროის საკითხი იქნება, ერთს ექნება თუ არა იმ კონკრეტულ ტერიტორიაზე პოლიტიკური წესწყობილების შემოქმედების უნარი და შესაძლებლობა. ის ამბობს, რომ ერი ის აქციობს, რომ საფუძველი ჩაუყაროს ისეთ მიმართულებებს, რომლებიც შემდგომში ამ ერს როგორც ფენომენს შექმნის, აღადგენს, ესე რომ ვთქვათ, ლაზარესავით აღდგენა სჭირდება მაშინ ქართველეს, რომელიც პრაქტიკულად აღარ არსებობს თავის იმ კლასიკური განსაზღვრებით, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ნებისმიერი ერი. და სწორედ აქ იწყებს ილია ზუნას იმაზე, რომ ერს ჰქონდეს საერთო ენა, როგორც სალიტერატურო კუთხით, ისე უთეთ გაგების თვალსაზრისით, ყველა უნდა საუბრობდეს ერთ ენაზე. და სალიტერატურო თვალსაზრისით საინტერესო არის ის, რომ მანამდე არსებული თქვათ ანტონ კატალოგოსის დროინდელი რაღაცა კლასობრივი ენის კატეგორიები უნდა მოისპოს. ილი ამას ყობს,
ყველა უნდა ვსაუბროთ და საერთ ენაზე ერთმანეთის გასაგები უნდა იყოს ჩვენი მოსაზრებები და ეს არ უნდა კიდევ ერთი დამაბრკოლებელი მომენტი ჩვენი ერთმანეთთან კომუნიკაციების მიმართულებით. მეორე ლოგიკა რაც არის, რაც უნდა განვითარდეს იმისთვის, რომ ერი შედგეს, არის მისი გარკვეული საერთო სოლიდარობის განცდა. შესაძლოა დღევანდელ დღეს ან მაშინ მითუმეტეს, თქვა კახეთის უკიდურეს აღმოსავლეთ წერტილში მცხოვრები ადამიანები ვერასოდეს ვერ შეხვდეს თქვა გურიაში მცხოვრებ ადამიანს. მითუმეტეს მაშინ ასეთი დონის კომუნიკაციები არ არსებობდა. ასეთ შემთხვევაში შეიძლება დღესთანაც ასეთ შემთხვევასთან შეიძლება დღესაც გქონდეს თქვა შეხება, თუმცა მაშინ მითუმეტეს. შესაძაც სატრანსპორტო კომუნიკაციები არ არის ასე დახსნილი. ამიტომ რაღაც უნდა არსებობდეს, რომელიც ამ ხალხს აგზნობინებს, რომ ერთი რაღაც დიდი ნაწილი არიან. ანუ ეს შეგრძნება ვერაფერს ვერ დაეფუძნება, გარდა იმისა, რაღაც ისტორია ქმნის. და ისტორიის ცოდნა და ამ ისტორიას დაღნობა არის ილიასათვის უმნიშვნელოვანესი. ანუ ქართველმა ერმა არ უნდა დაივიწყოს, რომ მათ ჰქონდათ საერთო წარსული. საერთო წარსულის მომენტი ვიღაცამ უნდა სწორად მიიტანოს და ეს მარტო მიტანა არ არის, ამის გააზრება უნდა მოხდეს. იმიტომ ნებისმიერი რა მოსაზრება, რომელსაც ერთი ან მეორე ადამიანი ავითარებს, ეს არის საკმარისი, საჭიროა მისი მიტანა, მის ენაზე საუბარი და ამის გასაგრძელება. ანუ ის რომ ვთქვათ ნებისმიერ ჩვენთაგანი ასე ფიქრობს, ეს არის საკმარისი, ანუ ჩვენს რაღაც გარკვეული სოლიდარობის განცდა უნდა გქონდეს თუნდაც იმ ადამიანთან მიმართებაში, რომელიც არის ქართველი, ამოთ ამ სამოქალაქო გაგებით და არა სათნოებრივი შემოზღუდვით, ეთნიკური შემოზღუდვით და ასე და ასე შემდეგ. და ეს ქართველი უნდა იყოს ეროვნული ფენომენი და არ უნდა იზღუდებოდეს რაიმე ეთნიკური წარმოშობით. ანუ ილიასათვის მიუღებელია, რომ ქართველებმა პოტენციურმა ერმა საქართველოსა დაიწყოს გაყოფა ეთნიკური წარმომავლობის მიხედვით. ამასთან მისთვის მიუღებელია, რომ საეთნოგრაფიული კატეგორიის მიხედვით მოხდეს ამ ხალხის ერთმანეთისგან გაშორიშორება. ანუ ის რო ვთქვათ, შემ გაცლებით დიდი ხნის შემდეგ კენედი თავის ამერიკელ ხალხს ეთქვის, რომ ჩვენ უნდა ვეძებოთ არა ის მომენტები, რომლებიც ერთმანეთს გვაშორიშორებს, არამედ ის მომენტები, რომლებიც ერთმანეთთან ჭიდროდ შეკრავს. ეს მომენტი სწორედ ამას საუბრობს ილია გაცლებით ადრე, ის ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა ბევრმა დაადანაშაულა, რომ ის მამული ენა საათმონოების ლოგიკაში, ან საათმონოებაში ის გულისხმობს მაინც და მაინც ქრისტიანულ ლოგიკას, ამბობს, რომ ქართველი ერი უნდა იყოს ქართულ ენაზე მოსაუბრე, საათმონოებით ქართველი ხალხის ერთობა, ის ასე არ უყურებს. ის ამბობს, რომ ნებისმიერი საათმონოების მქონე ადამიანი, რომელსაც ღირებულად სწამს და არის იმ საათმონოების მიმდევარი, არის სწორედ ამ საერთო სოციუმის ნაწილი, განუყოფელი ნაწილი. შეუძლებელია, რომ საერთმანოების გამო ქართველმა ერმა, რომელმაც ასეთი დიდი ტანჯვა-წვალება გაიარა ისტორიის მანძილზე და თავი გაწირა თავი საერთმანოებისთვის, ვერ აფასებდეს მის გვერდით მცხოვრებ სხვა საერთმანოების მქონე ადამიანს. ეს არის კლასიკული სამოქალაქო ნაციონალიზმის მიმართულება თეორიულად, რასაც ილია უყურებს და ეძებს იმ მომენტებს, რომელიც ქართველ ხალხს ფუნდამენტურად დააკავშირებს ერთმანეთთან და გააჩენს თანაგრძნობის განცდას, თუ კი რამე ხდება ერთ კონკრეტულ ტერიტორიაზე, პოტენციურ საქართველოში, ეს აუცილებლად დაისახება ადრე თუ გვიან სხვა ტერიტორიაზე მყოფ ადამიანებზე. საინტერესო მომენტი კიდევ არის ის, რომ ილია ჭავჭავაძე არავიწყდება ისეთი საკითხის შესახებ ჯობაც, როგორც არის ქალთა უფლებები და ქალთა როლი საზოგადოებაში. ის რომ დღეს თქვა ილიას განწყობის და მოსაზრების მქონე ადამიანი რა
ხათ რა რეაქციებს გამოიწვევდა თემამდე საქართველოსში საინტერესო არის ამ ფრაზით. ილია საუბრობს, როდესაც ის წერს 99 წელს დედათა საქმის გამო ასეთ წერილს, ის ამბობს 90 შემოგვივიდა წერილი, სადაც ჩვენ და სასიყარულო არა ის ის უკბილო საყვედური და უქმი ჩივილი, რომ აი თქვენ გულქაო კაცებო, რატომ თქვენს უფლებას ჩვენც არ გვინაძლებთ, რატომ იმისთანა თავის უფლებას ჩვენც არ გვაძლევთ, რომ ჩვენც ასეთ კბილად გავატაროთ სიცოცხლე და ამისთანა უთავბოლო ფრაზებიო. დღევანდელ დღეს შესაძლოა გაეგოთ ძალიან ცუდად მათ შორის ქალთა უფლებათა დამცველებსა. თუმცა ილია საუბრობს, რომ რიგში ქალის უსაფრთხოების დანიშნულება არ არის მხოლოდ დედობა, ცოლობა და დობა. ის ამბობს, რომ პირველ რიგში არის ადამიანი და ნებისმიერი ადამიანი ქალის და კაცის პირველ რიგში უნდა იყოს კარგი ადამიანი და შემდეგ იყოს კარგი დედაც და ნებისმიერ სხვა ამის შემდგომი თვითგანსაზღვრა კატეგორია პროფესიული იქნება თუ ნებისმიერი სხვა. აქ საინტერესოა, რომ ამ თვალსაზრისით ილიას ხედვები როგორნა მოხდეს მართლმსაჯულების განვითარება საქართველოში, რომელიც ერთ-ერთი ფუნდამენტი არის, როდესაც რაიმე ერთობა შეიქმნება, იმ ერთობაში აუცილებელია, არავინ არ არის უშეცდომო, ამ შეცდომთან მიმართებაში აუცილებელია, რომ მოხდეს გარკვეული კანონი, რომლის მიხედვითაც მოხდება მტყუანისა და მართლის გარჩევა. თუმცა ერთ-ერთ წერილში, როდესაც ის საუბრობს ვასილ კაკაბაძის შესახებ, რომელსაც მას დაუდგინეს, რომ ის კატორღაში უნდა გაიგზავნოს 4 წლით, ის ამბობს, რომ ისიც რა ეს არ არის დასჯა, არ არის მთავარი მომენტი. ის როდესაც დღეს ჩვენ მივდივართ იმ მთელი მსოფლიო საზოგადოება ხრმად არის დარწმუნებული, რომ მთავარი არის პატიმართა რესოციალიზაცია, რომ ისინი იმის შემდეგ, რადგან მოიხდიან თავიანთ სასჯელს, ისინი აუცილებლად კარგ ადამიანებად დაუბრუნდნენ თავიანთ საზოგადოებას, ეს სწორედ ამაზე აკეთებს აქცენტს, რომ არ არის საჭირო, რომ ვინც შეცოდა, მან მიიღოს ეს სასჯელი კბილი-კბილის წილ, თვალი-თვალის წილ. საჭიროა, რომ შემცოდველი ჯვარცმული არ იყოს და მოხდეს მისი კარგ ადამიანად ჩამოყალიბებისათვის, ამ სასჯელის მოხდის შემდეგ კარგ ადამიანად გამოსვლის და საზოგადოებაში დამკვიდრებისთვის საჭირო სამუშაოები გატარდეს. საინტერესო მომენტი კიდევ რაცაც შეიძლება მივაქციოთ არის ის, რომ შესაძლოა ილია ჭავჭავაძე ესე ვთქვათ კლასიკურად არ იყოს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის პრაქტიკაში ჩართული და ვთქვათ ის რაღაც გარკვეული შემდგომი მომენტია, როდესაც ეს მოძრაობა საქართველოში ვითარდება. თუმცაღა ილიას როლს ძალიან მარტივ პატარა მაგალითს ვიტყვით, რა ფუნდამენტი ჩადო ილია ჭავჭავაძემ იმისთვის, რომ ღირსეული ადამიანები ყოფილიყვნენ და ზუსტად ისე შეემეცნებინათ ერის რაობა და ზუსტად ისეთი განცდით ყოფილიყვნენ დამოუკიდებლობის მიმართ, როგორიც ილიას სურდა, რომ ასე ყოფილიყო. რეალურად თეატრთან დაკავშირებით საინტერესო თემა არის რა, რომ როდესაც ქართული თეატრის ერთ-ერთი ღირსეული წევრი ამ თეატრალური საზოგადოების აკაკი ხორავა, როდესაც 21 წელს საბჭოთა კავშირის არმია შემოიჭრა საქართველოში, აკაკი ხორავა სწორედ ამ ილიასეული თეატრის წარმომადგენელია, რომელიც ხელში იღებს იარაღს და ხდება სწორედ ისეთი მახვილი საქართველოსი, როგორზეც საუბრობდა ილია ჭავჭავაძე, როდესაც იტალიელებს ახასიათებდა და აქებდა და ის ამბობს, რომ აკაკი ხორავა ამ არმიის შემოსვლის მოლოდინში წარმოსქვა ესეთი სიტყვები, რომ ვის ხელშიც ქართული სისხლი ჩქეფს, ყველა აღსდეკით საძველი ბოლშევიკების წინააღმდეგ. და საშუალება არ მიცეთ, რომ ჩვენი სამშობლო დაიპყრონ. ის ამბობს, რომ გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს და ახლა ჩემ სიტყვებს ბანი მისცეს არტილერიამ. და ეს არის საზოგადოებრივი გამოხმაურება, რომ ამდოს იკუხებს ზარბაზნები.
აკაკი ხორავა შემდეგ უკვე დაპატიმრებული იყო ანტისაბჭოური განწყობის გამო, მაგრამ ის არის კლასიკური მაგალითი იმ კონკრეტული პირებისა, რომლებიც სწორედ ილიასეული აზომის სპეციფიკას ეყრდნობიან, როდესაც ირჩევენ გზას, ისინი მამებლურ განწყობებზე დადგნენ და ეცადონ თავის გადარჩენას, თუ სიცოცხლის უკანასკნელ წვეთამდე იბრძოლონ ან მზად იყვნენ ასე საომრად საქართველოს დამოუკიდებლობისათვის. ამ თვალსაზრისით კიდევ საინტერესოა, რომ ილია, მიუხედავად იმისა, რომ არ არის იმის მომხრე ქართველმა ერმა თვით იდენტიფიკაცია მოახდინოს, ხო, ცხვებისგან, სხვასთან შედარების ფარგლებში, როგორც ეს ზოგადად სოციუმში ხდება ხოლმე, ზოგადად სოციუმს აქვს ძალიან საინტერესო მომენტი, სოციალური ჯგუფები, როდესაც თანაცხოვრობენ, სამი სახის კატეგორია არსებობს თვითგანსაზღვრის სხვებთან მიმართებაში. ერთი არის მე პოზიტიური და სხვა ნეგატიური, კლასიკურად ეს ასეც ხორციელდება ხოლმე. მეორე არის მე პოზიტიური და სხვა პოზიტიური. და შემდეგ ერთი საინტერესო მოვლენა, რაც ზუსტად ილიას პერიოდში ქონდა ესე ქვეტექსტურად ადგილი საქართველოს მხარეში, იყო მე ნეგატიური და სხვა პოზიტიური. ანუ ის, რომ ქართველი ერი ქმედებაში სწორედ ასე უყურებდა, რომ რუსებმა შემოიტანეს ქართული რაღაცა გადარჩენის მომენტი საქართველოში, პატრონ საკუნობრივად გადაარჩინეს და ამიტომ ჩვენ უნდა რაღაც მადლობის თქმის რეჟიმში უნდა ვიმყოფებოდეთ რუსეთის მიმართ, რაღაც ნაწილში მაინც ეს მომენტები არსებობდა. მაგრამ ილიასათვის არც ის განსაზღვრება არ არის მნიშვნელოვანი, რომ სხვის მიმართ ნეგატიური განწყობით, ანუ ვთქვათ, თუ აი ასევე ვიფთ, რომ არ მოგვიიდეს, როგორც ლუხან საბას იგავშია, რომ ჩვენ ერთმანეთ უნდა დავგლიჯოთ, მაგრამ რაღაცა წერი შემოგვესალმა, მხოლოდ მაშინ გავერთიანდეთ. ილიასთვის ერი არის თავისთავად გაერთიანებული ფენომენი, მისალბა არ აქვს ეყოლება თუ არა გარეშე მტერი, რომლის წინააღმდეგაც უნდა შეიკრას ერთობა. არა, ილიასთვის მთავარია, რომ ერი არსებობდეს, ერის ბმა და შეკავშირებულობა იყოს მრავალმხრივი, მრავალფენიანი, მრავალი დარგის მიმართულებითი და ის თავისთავადი იყოს, ანუ ყოველთვის არსებობდეს. არ ქონდეს მნიშვნელობა მტერი ეყოლება ქვეყანას თუ არ ეყოლება. ანუ ჩვენ კლასიკური გააზრებით საქართველოს ისტორიიდან გამომდინარე, ყოველთვის ყავდა ერთი იმპერი, რომლის წინააღმდეგაც ჩვენ ერთიანდებოდით. და სწორედ ამაშია ილია ნოვატორი, რომ ის ხედვას ერის მიმართ აფუძნებს ზუსტად ამაზე, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიყოთ თავისთავად ერთობა და არ აქვს მნიშვნელობა ჩვენს საგარეო პოლიტიკურ მდგომარეობას. წერი გვეყოლება თუ მოყრებით ვიქნებით გარშემოტყმული. გარდა ამისა, ილიასათვის მე გარკულ რაღაცებს ვერ შევეხები ჩემი სამსახურებრივი მდგომარეობიდან გამომდინარე, თუმცა ის ლოგიკა, რასაც ავითარებს ილია თქვათ აღაღაჩი, რომ ქართველები მზად უნდა იყვნენ, როდესაც მის წინააღმდეგ რაიმე სახის შეტევას განახორციელებენ უცხოელები, მზად უნდა იყვნენ თავისის დასაცავად. ამ თვალსაზრისითაც ილია პრაქტიკაში აჩვენებს, რომ ის სწორედ ასე იქცევა, როდესაც ქართულ თეატრში იდგმება დავით ერისთავის სამშობლო და იქ არის ესეთი ძალიან საინტერესო სცენა, სადაც არის ძალიან მოწოდება სწორედ ქართველი ერის მიმართულებით, რომ ქართველები ეგრე მალე არ ამოიწყვიტებიან და ბევრი ამის თანაშავი დღე უნახავს საქართველოს, მაგრამ ის ისევ და ისევ ფეხზე დამდგარა, ისევ გამობრუნებულა, ისევ ისე ამაღლებულა. ამიტომაც შეთქმულთა მიებრძოლის წინ აღსრულებული ლოცვის ხილვისას, აი ამ თვალსაზრისით, როგორც ილიას თანამედროვე იონა მეუნარგიას ამბობს, საზოგადოება ფეხზე წამოდგა და ისე მოუსმინა ამ ლოცვას. და ამასთან დაკავშირებით მიხეილ კატკოვმა მოსკოვსკაია ვედომოსტში გამოაქვეყნა თავისი მოსაზრება, სადაც თქვა, რომ ეროვნული დროშები ქართველებმა ციკს უნდა მიჰყიდონო. და სწორედ ამის პასუხად ილიამ ძალიან
კლასიკურად საინტერესო პასუხი გასცა კატკოს, სადაც ის ასაუბრებს მაინდამაინც ეს ხის მოწრე ნაციონალისტური გადასახედით, ის ამბობს რომ იცით რა არის, თქვენ ისეთ რამეს მიაყენეთ შეურაცხყოფა, რომელიც არა კონკრეტულ კაცებს მიაყენეთ შეურაცხყოფა, არამედ მთლიან ერს და ეს არც ერთ ბარბაროს არ უქმნია, ეს ამბობს და ის საუბრობს რომ ქართული დროშა რუსეთის დროშასთან ერთადაც არაერთხელ გამოსულა საომარ ველზე. ამით ის ძალიან პრაგმატულ პოზიციას ირჩევს და საინტერესოა ამ თვალსაზრისით, რომ ილია არც ცდილობს რომ თანამამის დრო არ მოვა აქტიური ბრძოლა გამოაცხადოს პოლიტიკურ თვალსაზრისით რუსეთის მიმართ. ის ელოდება საჭირო მომენტს და დროს და სწორედ ამის გამო არის რომ ის აქტიურად ადევნებს ფალკურს ევროპაში მიმდინარე მოვლენებს. ერთი მხრივ მას ქართველი ერის როგორც ევროპული საზოგადოების ნაწილისთვის საჭირო ნიადაგს ხმის ივერიაში, როდესაც ის საუბრობს და აქვეყნებს ევროპულ საზოგადოებაში ევროპელ სახელმწიფოთა მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას. და მეორე მხრივ ის ძალიან სწორად და ჯანსაღად განიხილავს თითოეული სახელმწიფოს პოლიტიკას, რომელიც ევროპაში იქნება და ის საუბრობს, რომ სწორედ ევროპაში იქნება დღეს მსოფლიო პოლიტიკა და ამიტომ საქართველო მუდამ უნდა იყოს ხეშადო თქვა ჩასაფრებული პოზიციიდან, მუდამ ეძებოს ის მომენტები, რომლებიც ჩვენ დაგვეხმარება სახელმწიფოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის დასაწყებად უკვე აქტიურ რეჟიმში. ამიტომაც ის ძალიან საინტერესოა რომ გამოვიცხადე რომ საქართველოს საგამათობო სივრცეში აქტიურად იყოს ეს ნაწილი ჩართული, იმიტომ რომ ილია საუბრობს აი მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ილია თავის გეოპოლიტიკურ ხედვას ხმელთაშუა ზღვასთან დაკავშირებით ძალიან სწორად და ზუსტად აანალიზებს. ის ამბობს რომ ხმელთაშუა ზღვა ერთ-ერთი ფუნდამენტია გეოპოლიტიკური მოძრაობებისა, რაც ხდება ევროპაში და არა მხოლოდ ევროპაში, ახლო აღმოსავლეთშიც. ის ამბობს ხმელთაშუა ზღვას როგორც აქვს გიბრალტარის რუტე, ისევე აქვს სამხრეთ-დასავლეთ წელში სუეცის არხი, ეგვიპტის მნიშვნელობაზე საუბრობს ის და ამბობს რომ ეკონომიკურად ხმელთაშუა ზღვა და მასზე ეკონომიკური საქმიანობა, ტრანსპორტირება რო იყოს შესაძლებელი, ამისათვის სწორედ ეს ორი გამტარი ნაწილების ფლობა არის საჭირო, რასაც აკეთებს კიდევაც ბრიტანეთი. და ილიას ამ სიღრმეში რო აღარ შევიდეთ, ილიას მხრიდან ამ წერილებში დასახელებული ქვეყნები, რომელთა მიმართებებიც განსაზღვრავენ მაშინდელ გეოპოლიტიკურ ძვრებს, ფინანდელ დღესაც და ახლო წასულში სწორედ ეს ქვეყნები გვხვდება აქტიურ საერთაშორისო პროცესებს თუ ვადევნებ ფალკურს. იმიტომ რომ ის არამარტო დიდ ქვეყნებს, საფრანგეთს, ავსტრია-უნგრეთს, პრუსიას, რუსეთს ამას არ ეხება, მხოლოდ ის პატარა ქვეყნებზეც საუბრობს და ის საუბრობს ისეთ ქვეყნებზე, როგორიც არის ჩრდილო აფრიკის ჩრდილოეთი ნაწილი, მათ შორის ტუნისზე, ტრიპოლიზე, ვიცით ლიბიაზე და ეგვიპტეზე. რომელიც დღევანდელ დღესაც ახლო წარსულშიც არაერთხელ გახდა საერთაშორისო პოლიტიკის დღის წესრიგში დამდგარი აქტიურად დამდგარი ქვეყნების რიგში. და საინტერესოა რომ ის ამას ძალიან ზუსტად აკეთებს შესაშურად ნებისმიერი საერთაშორისო გეოპოლიტიკის კვლევარისათვის, რადგან ეს კაცი, რომელსაც მთელი თავისი დრო და ენერგია მიმართული აქვს არა მხოლოდ იმის გამო, რომ აბსოლუტურად ყველა ქართული საქმის ხელმძღვანელი, მეთაური და წარმართველი იყოს იმ დროს საქართველოში, ის ახერხებს იმას, რომ ყურადღებას აქცევს და უბრალოდ უზუსტესად შეისწავლოს სოფიოში მიმდინარე პროცესები. ის არა მხოლოდ ევროპას აქცევს ყურადღებას, არამედ ჩინეთსაც, ბრაზილიამსაც, ძალიან ფართო
კატეგორიის მოაზროვნე არის, რომელსაც კარგად ესმის სოფლიოში მიმდინარე პროცესები და კიდევ ერთხელ ხაზი რო გავუსვათ, შესაშურ დონეზე აანალიზებს მიმდინარე პროცესებს. და საინტერესოა, რომ ის წინასწარმეტყველებს კიდევაც, რომ გერმანია და ბისმარკი ამაზე არ გაჩერდება. და მის ალბათ ეს მილიტარობის დონე, რაც ევროპაში არის დღევანდელ დღეს, რომელიც ამერიკისგან განსხვავებით და საინტერესოა, რომ ის როდესაც წერს თქვა ევროპის მილიტარობა და ამერიკის მერმისი ზუსტად წინასწარმეტყველებს, რომ ევროპაში აუცილებლად უნდა კონტექსტი ეს არის, რომ ევროპაში აუცილებლად მოიტანს გარკვეულ შეხვა-შემოხვას ეს მზარდი მილიტარიზმი და ჯარის ზრდა და ამასთან შედარებით ამერიკაში არსებული პოლიტიკა, რომელსაც საერთოდ არ ყავს ამ რაოდენობის ჯარი და არც არის საუბარი ამ სახის მილიონებზე, ეს არის ათეულ ათასობით ხალხზე საუბარი ამერიკის ჯარზე, ის ამბობს, რომ ამერიკა მთელ თავის მოსახლეობას და შრომის უნარიან მოსახლეობას იყენებს იმისთვის, რომ ეკონომიკური დოვლათი შექმნას. და სწორედ ამიტომაც არის იქ ხალხი, რომ მალე წამოიწევს წინ და ამითი ნომერ 1 სახელმწიფო გახდება თავისი ეკონომიკური მდგომარეობით და არა მხოლოდ. რაც შეეხება ევროპასთან დაკავშირებით, გძნობს, რომ სულ ცოტა ხანში მართალია ის ვერ მოესწრო პირველ მსოფლიო ომს, მაგრამ მის ნაწერებში აშკარად იკითხება, რომ ეს დაძაბულობის დონე უკვე პიკშია და ეს სადღაც ამოხეთქავს. ადამისა ის არამხოლოდ ამ გარე პოლიტიკას იცნობს, ის იცნობს და კარგად აანალიზებს საქართველოსთვის შემდგომ უკვე მისაბაძი ქვეყნების შიდა პოლიტიკურ მდგომარეობას. რასაკეთებენ იქ თქვათ ჰანოვერის ბანკი, როგორი პოზიცია იქ თქვათ საზოგადოებრივ მოწყობებთან მიმართებაში, ეს ევროპის ქვეყნების შიდა მდგომარეობის შესწავლასაც უთმობს დროს, რაზეც ამავე საქართველოს როგორც ევროპულმა სახელმწიფომ უნდა დააყოს თავისი განვითარების პერსპექტივები. ამასთან ერთად საინტერესო მომენტი, რაც არის ილიას შემოქმედებაში და ანალიზში, არის ის, რომ ის ელოდება, როგორც წერან აღნიშნეთ, ელოდება საჭირო დროს და მომენტს, რომელიც იქნება საქართველოსთვის მისაღები. მაგრამ ამ საჭირო დროს და მომენტში ილია კარგად ხვდება, რომ შესაძლოა საქართველოს ეროვნულმა და ეროვნულად განწყობილმა ჯგუფებმა კი არ დაიკავონ პოლიტიკური ელიტის ადგილი საქართველოში. ამათ ეს შესაძლოა კვლავ ჩანაცვლდეს, არა ვთქვათ, ჩანაცვლდეს არა რუსული ისტაბლიშმენტით, არამედ ისევ იმავ იქ დაბადებული ლოგიკით, სოციალიზმით, და ის ცდილობს, ის კარგად ხედავს, რომ ნოე ჟორდანია და მისი თანამეგობრები, სოციალ-დემოკრატები არ არიან ის ხალხი, რომელსაც შეუძლიათ, რომ ზუსტად ის ევროპული და სწორი ეკონომიკური და საზოგადოებრივი პროცესები წარმართონ, რომელიც საქართველოსთვის ძველადიან პერსპექტივაში იქნება პოლიტიკური სხეულის გამაძლიერებელი. ის საფრთხე დაიქვავს სოციალიზმის საქართველოში შემოსვლას, იქნება ეს მენშევიკური თუ ბოლშევიკური, სამბოლოდ რა განსაზღვრებაც ჰქონდა მიმდინარე პროცესებს და დაპირისპირებულ საზოგადოებებს. ის ებრძვის ზოგადად ამ არასწორ ეკონომიკურ ხედვებს, ის ებრძვის იმ მიმართებას, რომ თავადაზნაურობა და გლეხობა ეს არის კლასები. ის ამბობს, რომ ჩვენში ბატონ ყობა გადავარდა, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ დღეს კანონის წინაშე ყველა თანასწორია და ასეც უნდა იყოს. და ამ შემდგომი განვითარების იმას დაფუძნება, რომ ჩვენ უკვე კლასობრივი დაპირისპირების რეჟიმში შევდივართ, სადაც ვთქვათ გლეხობა მაჯობა თავადაზნაურობას და რევოლუცია უნდა მოახდინოს და შემდეგ უკვე თვითონ მოევლინოს ჩაგვრელად. ეს არ არის ილიასთვის მისაღები. ილია ცდილობს, რომ დაპირისპირების რეჟიმიდან რაც არ უნდა იყოს, ეს იქნება კლასობრივი, კუთხობრივი,
თუ ნებისმიერი რამ გამოიყარა სკათოლიერი და ის როგორც ერთი მთლიანი სხეული ასე შეაკავშირა ერთმანეთს. ამიტომაც მისთვის მიუღებელია, რომ არსებობდეს ეროვნული ინტერნაციონალური ფენომენი, რომელიც საქართველოს წარმოქმნის იმ ძალიან ვიწრო კარში გასასვლელ სივრცეს, რომელსაც ჰქვია საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვება და საკუთარი თავის თავადვე გვეყუდნეს მომენტის გაძლიერება, შექმნა და რეალური თვითმმართველობა, თვითმმართველობის განხორციელება, როგორც ვთქვათ, ერთეულ წერტილებში, ასევე საზოგადოდ, როგორც სახელმწიფოს მხრიდან ავტონომია, სუვერენიტეტი და რეალური თვითშემოქმედება და თვითმმართველობა. აქ საინტერესო მომენტი არის ის, რომ სწორედ ის ნორე ჯორდანიასთან დაპირისპირების ძალიან ვრცელ ბრძოლაში ერთვება და ცდილობს, რომ მისი ეს ხედები, რომლებიც დაფუძნებულია სწორედ ამ კლასობრივ თემატიკაზე, ის გააუმებელყოს ერთგვარად და დაუპირისპირდეს მას, სანამ შეძლებს. ის სავარაუდოდ უკვე ხდება, რომ მას წესე მარტივად ის თავის სიკვდილით არ მოკვდება, იმდენი მტერი გაიჩინა და სავარაუდოდ ის ცდილობს, რაც შეიძლება მეტად დააზიანოს არა კონკრეტული პიროვნება, არამედ მეტად დააზიანოს ის იდეოლოგია, რომელმაც შესაძლოა ქართველებს მოუტანოს დაპირისპირება ერთმანეთში და კიდევ ერთხელ გააღვიოს ის მომენტი, რომელზეც და ისე მოხნას ნიადაგი, რომ მათში ქართული ერის ერთიანობის აღმოცენება კიდევ გადაიდოს და რეალურად სამწუხაროდ მისი პოზიციები მართლდება და ასეც მოხდა საბჭოთა რეალობაში. საქართველოს როგორც ერთიანი ეროვნული სულისკვეთების მქონე ხალხთა ერთობის მომენტის გაძლიერება გადაიდო კიდევ 70 წლით და საჭირო გახდა კიდევ ერთი ეროვნული მოძრაობის ჩამოყალიბება იმისთვის, რომ ჩვენ გარკვეულწილად შემდგარიყავით რაღაც დონეზე. თუმცა ის ილიასეული ერი და ილიასეული ნაღვაწი ერი ხალხთა დღესაც არ არის შემდგარი, იმიტომ რომ ის პრობლემები ილია დღესაც აქტუალურია და მისი აზროვნების ნაზრები დღესაც აქტუალურია და დღესაც მახვილივით კიდია ჩვენს თავზე. მიუხედავად იმისა, რომ შეადგენა ის გამოყენებული იქნეს როგორც რაღაც ჭეშმარიტების ფენომენი, რომელსაც ყველა უნდა მიეტმასნოს და მიეკეროს და ის, რომ ვთქვათ, ნებისმიერი რაიმე ხალხთა ჯგუფი რაღაცა სხვა განწყობებით საკუთარი ძალაუფლების მოსაპოვებლად შესაძლოა ილია ბევრმა ადამიანმა მიიკეროს, თუმცა არა ილიას ილიას ნააზრევი და მის მიერ აღწერილი და მაგალითად და თვითონ როგორც მაგალითი თავისი ნააზრევის რეალიზებისა არ გახდეს ამ რაღაც ხალხთა ერთობის და სოციალური ჯგუფების თუ რაღაც სხვა მიზნების მქონე სუბიექტთა ერთობის მოქმედების კლასიკურად განსაზღვრელი. არა, ილია არის კაცი, რომელიც რაც ყველა დღეს ვაღიარებთ, რომ იყო უდიდესი ქართველი, ქართველი ერის შემოქმედი, თავიდან აღმშენებელი, თუმცა სიღრმეებში, რომელშიც ვერც ერთი საათით და ვერც ორი საათით ჩვენ ვერ მოახერხებთ, რომ სრული სიღრმე მოუძებნოთ ილიას და მის ნაზრებს და ისეთ ყოფით დონეზე შეფასებული მოვლენები ზუსტად ისე შევაფასოთ. თუმცა დევადიან პერსპექტივაში ეს მე დაწყნებული ვარ, რომ შესაძლებელია და სწორედ აქეთ უნდა იყოს მიმართული ის ჯანსაღი ქმედებები, რასაც სამაულოდ ქართველი ერი განახორციელებს და შეძლებს საქართველოს ევროპულ ოჯახში პრაქტიკულად დაბრუნებას თავისი სრული ილიასეული ხედვებით აშენებული სხეულით. ეს არის რაღაც გარკვეული ცირედი, მაინც არის ჩემეძლო მეთქვა, ჩემეული ხედვა ილიასთან მიმართებაში. შეგვიძლია ვთქვათ უფრო კონკრეტულად განვავწოთ კითხვა პასუხის რეჟიმშიც,
და ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მე მინდოდა რომ ეს ლექცია არ ყოფილიყო მხოლოდ ილია ჭავჭავაძის ხებაზე დაფუძნებული, და ყოფილიყო რაღაც უფრო ფარდის მიღმა და კულისებს მიღმა გადახედვის მცდელობა ერთი ჩვეულებრივი ადამიანისა. ნახოთ რა გამოვიდა და თქვათ შემდეგ რეჟიმში, თქვათ კითხვა პასუხის რეჟიმში გადავიდეთ, რაც მოგვაკლდა. ან თქვათ ამ ჩვენი მცდელობის ინერციამ არ მოგცა საშუალება, რომ ისე აქტიურად შევხებოდით. მადლობა. მადლობა ბატონო შალვა, მეტად საინტერესო ლექციისთვის. კითხვები თუ გაქვთ ამ საზოგადოებას? ეტყო, არ არის კითხვები. მადლობა კიდევ ერთხელ დროის გამონახვისთვის, მეტად საინტერესო ლექციისთვის და დიდი იმედი მაქვს ყველა ერთად ვიზეიმებთ იმ ძირითად სურვილს და მიზანს, რასაც შეეწირა ილიაც და ვცდილობთ ყველა ჩვენთაგანი. მადლობა კიდევ ერთხელ, წარმატებები ბატონო შალვა. კარგად ბრძანდებოდეთ, მეგობრებო. დიდი მადლობა თქვენ. ნახვამდის.